გამარჯობა ჩემო ძვირფასო მარიამ კონცელიძე. ეს მე ვარ შენი სანტა კლაუსი შორეული ლაპლანდიიდან. ჩემი ჯადოსნური მარხილი და ირმები ახლა თოვლით დაფარულ ტყეში ისვენებენ. მე კი სპეციალურად შენთვის ვწერ ამ ვიდეოს. ელფებმა მითხრეს, რომ შენ წელს ძალიან განსაკუთრებული და კარგი ბავშვი იყავი. ვიცი, რომ დადიხარ ბაღში და ყველგან ძალიან კარგად იქცევი. ამის გარდა ბასტი ბუბუშიც ბალეტს ეკვავ და ხატვაზეც დადიხარ. ეს ხომ საოცარია, მაგრამ ელფებმა ერთი საიდუმლო მითხრეს. ხანდახან სახლში ცოტა ცელქობ, ხო? თუმცა ვიცი, რომ ცდილობ ყოველთვის დაუჯერო შენ დედას და მამას. მოიცადე მარიამ, მე მგონი შენი ფოტო მაქვს სადღაც შემონახული. აი ზუსტად აქ არის. მარიამ, მართლაც რა ლამაზი ყოფილხარ. შენი ბალერინას კაბა ისეთი ლამაზი და ელეგანტურია, თითქოს ჯადოსნური ზღაპრიდან იყოს. შენი თვალები ისეთი თბილი და ნათელია, რომ მათში მთელი შობის ჯადოსნობა ჩანს. მე შენი ძალიან ვამაყობ მარიამ და დარწმუნებული ვარ, რომ კარგი გოგო ხარ. აქ ლაპლანდიაში ძალიან ცივა და თოვლი ყველგან დევს. ჩემი პატარა ელფები ახლა შენ საჩუქარს ამზადებენ. ვიცი, რომ წელს ძალიან გინდა ხვიჩა კვარაცხელიას ფორმა და საკრასკავები. ნუ ინერვიულებ, ჩვენ ამას აუცილებლად მოგიტან. თუმცა ერთ რამეს გთხოვ, სახლში საჭმელი კარგად ჭამე, კარგი? და კიდევ ჩემო მარიამ, ელფებმა მითხრეს, რომ 5 იანვარს შენი ოქროს დაბადების დღეა. ეს ხომ საოცარი ამბავია. დარწმუნებული ვარ, ძალიან მხიარულად და ბედნიერად აღნიშნავ ამ დღეს. მინდა რომ იცოდე ჩემო მარიამ, სანტას ყოველთვის ჯერა იმ ბავშვების, ვინც კეთილია, ვინც სხვებს ეხმარება და ვინც ოცნებებს არ უშინდება. გილოცავ შობა ახალ წელს ჩემო მარიამ. გისურვებ ბედნიერებას, სიხარულს და კიდევ უფრო ბევრ საოცრებას 2025 წელს. ნახვამდის!